გამომენტი და გადარჩა ქუთაისის ტორპედო. კონცეტევაზე მოდიან ქუთაისელები იმ ეპიზოდს ნახავთ განმეორებით ჯერ ამ ეპიზოდს მიუხედავად ორგანიზებული გუნდია დილაზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ალექს სანტოსი მშვენიერი პასი და გადარჩა. აია გადარჩა სიონი. პირველი რეალური მომენტი ბონისელთა კარტან ძალიან კარგი შანსი იყო. შეიძლებოდა ნამდვილად ანგარიშის გახსნა რა მაგარი გადაცემა გაკეთდა. საჯარი მოში და მოსიაშულ ზალი გოლთა მსტელობა ისო მარჯვენა ფრთიდან შვენიერი გადაცემა ძალიან კარგი შანსი იყო როსერობა გორიძლას მე 40 ნომერ რომ ახო თამაშგარი ხო არისო მე მგონი არისო შემთხვევაში ამ რაკურსით არ გამოჩნდა რომ თამაშგარი იყო ალექს სანტოსის კარგი გადაცემა და გოლი კარგი პერიოდი ქონდა მოკლედ გორიძლას თუმცა რომელიც სადაც მივიდა ყველგან კარგად იმუშავა. ეს არის წყალტუბო სამგო დაგნიძის პასი უკან დარტმა კარის მიმართულებით წავე იყო, მაგრამ არაზუსტი. მას მინძლებს, რომლებიც ახლაც ისევ გურთით არიან. ალექს სანტოსი მშვენიერი გადაცემა. ანდერსონს ლონგურს მოგერიება. კიკაბიძეს აჯობა. გოლთა ფეხბურთელმა და მარჯვნივ წინ გრძელი პასი თანამოდროულად ზუსტი უდუშავა ქვეყნის გუნდში ან აქვე ყოფილი ალიანდრო რიბეიროს გახსენება შეიძლება აქ იყო მიკოლა კოუტალიუკი გრძელი პასი წინ დღეს თბილისში შეხვედრა დინამოსა და დილას შორის რომელიც დასრულდა თბილისელთა გამარჯვებით საერთოდ გორელებს მიმდინარე სეზონში ორი მარცხი აქვს მხოლოდ და მხოლოდ 18 ქულა გუნდს 8 თამაშში იონიაძე და გაგნიძე და შეყილაძე დაიძრა წინ უტევს თბილისის ლოკომოტივი შეყილაძე მარტოდ მარტო აქვს ძმა აჯობა შეინარჩუნა საერთოდ თუ საკმაოდ იყო და ამ ყოველ პირველ ტაიმში სამ სხვაზე მოსრია რამე ლოკოს ყველა გრაფაში ჩვენებს უბრალოდ ლოკომოტივს გაუჭირდება იმიტომ რომ მაინც დაცვიდან მოუწევთ ისედაც თამაში ახლა უკვე მით უმეტეს 20-10 კაცი დარჩნენ მანამდეც ასე იყო და ანდრი დევჩენკოს რატო ამბობდი ანუ სიტი მოიგო 5-0 ეხლა დამთავრდა და ეთქობა იქიდან გადმოყვა. აბა, კარგი გადაცემა მარცხენა ფლანგზე არ არის. თამაშგარი მდგომარეობა შეიძლება გამწვავება. ქვედა ლიგაში ეს არის გარეჯი, რომელიც ჯერჯერობით ვერ ახერხებს სამუშაოს, მაგრამ დაწინაურდა ლიგა 2-ში. აქ ძალიან გარის კეს გორიძლას ფეხბურთელმა, კერძოდ კი ალექს სანტოსმა, მაგრამ გამოიანა თამაში. თელავმა მომენტები ბოლო წუთებში აღარ იქნება. მორიგი მცდელობა გადაცემა კაპანაძე ერთვება ძალიან კარგად შეტევაში თუმცა მე ოდნავ წინ გაიგდო ბურთი ვეღარ შევიდა საჯარიმოში შესაბამისად კარგი იყო იქ დაზღვევაზე ალექს სანტოსი იჯინაძის გრძელი გადაცემა ცენტრისკენ გაგნიძე ბურთი შეინარჩუნეს გორელებმა დაიძრა წინ იქ ჩაუბრეთ და რა არის თქვა ეს გოლი? ო ნახოთ. რაღაცა შეიცხადა იქ ლომთაძემ და თამაშგარეში ხო არ იყო გაგნიძე? აი, ეს დაკარგეს გოშთელიანი. და პირველი მინას ბურცეს. ვარდნა ბურცე. ჯირი კარგი იყო ამ ეპიზოდში და მე უკვე ეს ვარდნას გახი. ჩვენიურად ითამაშა ალექს სანტოსმა. მანამდე დავით მუჯირის კარგი თამაში აღნიშნეთ და მე ალექს სანტოსმა ორიგი მაქსიმუმი გააკეთეს ამ შემთხვევაში რისი გაკეთებაც მან შეეძლოთ შეიძლებოდა სხვაგვარად ყოფილიყო ყველაფერი